იმერეთის მუნიციპალიტეტში ტურისტების ნაკადი საგრძნობლად გაიზარდა. შესაბამისად რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება დაიგეგმა. გადატვირთვის გამო ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტის ტერმინალი დაემატება. დაგეგმილია თანამედროვე სარკინიგზო სადგურის მშენებლობა. ამ და სხვა ინფრასტრუქტურულ და საგანმანათლებლო პროექტებზე პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. ერეთში ძალიან ზარდი ტენდენცია ტურისტების შემოდინების კუთხით. მხოლოდ გასულ წელს იმერეთში შემოსულ საერთაშორისო მოგზაურთა რაოდენობა 600,000-მდე გაიზარდა და ეს წელიწადში 25%-იან მატებას გულისხმობს. იმდენად გაზრდილია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დატვირთვა, რომ უკვე დაწყებულია ახალი ტერმინალის პროექტის განხორციელება. ასევე მოგესწრებათ, რომ იქ მიმდინარეობს, ხორციელდება, დაწყებულია პროექტი, რომელიც ახალი სარკინიგზო სადგურის მშენებლობას გულისხმობს. ახაც თავდაპირველად დაანონსებულმა პროექტმა გარკვეული მოდიფიკაცია განიცადა და ახლებური დაგეგმარებით მიმდინარეობს პროექტი, რომელიც 2019 წელს დასრულდება. ასევე ქუთაისში აშენდება ერთ-ერთი უმსხვილესი ლოგისტიკური ცენტრი, რაც გაზრდის ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალს. არ შემიძლია არ აღნიშნო ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც წარმატებით მიმდინარეობს და არა მხოლოდ ქუთაისისთვის, არამედ იმერეთისთვის და მთელი ჩვენი ქვეყნისთვის იქნება ერთ-ერთი გამორჩეული საგანმანათლებლო ცენტრი.